ხოლო ერთიანი ეროვნული გამოცდები აბიტურიენტებმა დღეს პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარეს. ტესტირება ორ სესიად მიმდინარეობდა. წელს უნივერსიტეტში ჩაბარების სურვილი 35000-ზე მეტმა აბიტურიენტმა გამოთქვა. გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ პროცესმა დარღვევების გარეშე ჩაიარა. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი დღე გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა და განათლების მინისტრის პირველმა მოადგილემ დღის ბოლოს შეაჯამეს. ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაზე გავიდა 16000-ზე მეტი აბიტურიენტი. აქედან ნამდვილად ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ არ გამოცხადა, ჯერ ვიტყვი, არ გამოცხადებას, არ გამოცხადა დაახლოებით 2%-ზე ნაკლები, თუ არ ვხდებით, იახ, ესე იყო. და რაც შეეხება დაგვიანების ფაქტებს, სულ იყო ორი ფაქტი. მთლიანად დღემ ჩაიარა ყოველგვარი ექსესების გარეშე, სისტემა იყო მდგრადი. დილიდან გამოცდების მიმდინარეობის პროცესს 75 სკოლაში დააკვირდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი. სახელმწიფო არის გარანტი იმისა, რომ ყველა ბავშვი ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში მხოლოდ თავისი ნიჭით, მხოლოდ თავისი შრომით და მხოლოდ თავისი სწავლით. რეგისტრაციის პროცესში იყო შემთხვევები, როდესაც აბიტურიენტებს საგამოცდო ცენტრები შეეშალათ. რამდენიმე მათგანი შეუძლოდაც გახდა, თუმცა ექიმებმა მათ პირველადი დახმარება მალევე აღმოუჩინეს. ზოგს აი რაღაცა წნევა დავარდა ეთქვა, ნუ მაინც ცუდია მინჩირში მუშაობდნენ. მოდი ცოტა გამომსხელებით მეთვალყურეებისგან, კურატორებს ოდნავ დაწიდათ ექიმთან მეორე ნაკადში. ტესტირებიდან გამოსული აბიტურიენტების თქმით, საკითხების დაწერა არ გასჭირვებიათ. არც ისე რთული არ იყო და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ და ცუდი შედეგი არ უნდა მქონდეს. თავარია ფიქრი და რიჩქარო გამოსთას და ყველაფერი კარგად იქნება. მზად ვიყავ, ემზადებოდი 2 წელი, არ გამჭირვებია. ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოცდა ხვალ გაგრძელდება. 2 ივლისს კი ტესტირება უცხო ენაში ჩატარდება.